2008-ში დასავლეთმა მხარი დაუჭირა საქართველოს აგრესიას, ცამდე აიყვანა ნარკომანი ავანტურისტი. Амас Русатис ушишроების საბჭოს თავმჯდომარის მოადგილე დიმიტრი მედვედევი ამბობს. Ოკუპანტი სახელმწიფო რუსეთ საქართველოს 2008 წლის ომს კლავაც ქართული მხარის პროვოკაცია დაფასებს და დასავლეთს მის მხარდაჭერა შეადანაშაულებს. Რუსული მხარის რიტორიკას ერთიერ შემთხვევა საქართველოს ხელისუფლების პოზიციაც. Ოცნების სათქმელი დღეს ეგრეთ წოდებულმა ხალხის ძალამ, ანუ იგივე ხელისუფლებამ თქვა. Медведевის განცხადებიდან სულ რამდენიმე საათში. Ის რომ კითხვა რჩება, რომ რა მოხდა 2008 წლის აგვისტოში, ეს კითხვა აქვს თითოეულ მოქალაქეს, საქართველოს თითოეულ მოქალაქეს 2008 წლის აგვისტოს იმ უბედური დღეებიდან, პირველი დღეებიდან ეს კითხვა არ მოხსნილა. Ეს კითხვა ფიქრობ, რომ გარკვეულად აშინებს იმ ომის პარტიის წარმომადგენელს, რომელიც ისტორიულად ცდილობდა მიხეილ სააკაშვილის გაყვანას. Позиция და რიტორიკის დამთხევა არ არის ერთადერთი პრობლემა. Ქართული ოცნების რუსული პოლიტიკის მამხილებლად ბევრი მტკიცებულება გამოდგება. Დაემატა ახალიც. Რუსულმა პროპაგანდისტულმა მედიამ ოცნების განცხადებებზე დაყრდნობით გამოაქვეყნა სტატია ქვესათაურით „მშვიდობით ევროპა“. გამოცემა წერს, რომ საქართველო მზად არის ევროკავშირზე უარი თქვას და ამის დასტურად ის კანონიც მოხავთ, რომლის მიხედვითაც ყველა აგენტად უნდა გამოცხადდეს. რია ნოვოსი ოცნების ლიდერების ნაამბობს იშველიებს, გთავაზობთ საუკეთესო ნაკრებს. Მე არ მახსენდება ისეთი შეურაცხყოფელი ფაქტები ჩვენი ქვეყნის მიმართ, თუ არ ჩავთვლით ძირითად შეურაცხყოფელად, ძირითად ტრაგედიას, რაც ოკუპაცია არის. Ამის შემდგომ ნამდვილად ისეთი შეურაცხყოფა, როგორც ამ შემთხვევაში უკრაინის რიგი მაღალჩინოსნების მხრიდან მოგვადგა, ნამდვილად არ მახსენდება. Ამ სანქციებში არ ჩავერთვებით, არ უერთდებით, არ ვაწესებთ ერთადერთი მთავარი მოტივით, რომ მიგვაჩნია საქართველოს დააზიანებს სანქციები. ბოლო ერთ კვირა, ორი კვირა რო ავიღოთ, არც ერთი დასახლებული პუნქტი არ აუღია უკრაინულ მხარეს და მინიმუმ ბოლო ერთ კვირის განმავლობაში 10-მდე დასახლებული პუნქტი აიღო რუსულმა მხარემ, რაც აჩვენებს, რომ უპირატესობა ამ ეტაპზე აქვს რუსულ მხარეს. Арц რუსული მედიის და арц რუსეთის ხელისუფლების რიტორიკა დღეს ოცნებას არ გაუპროტესტებია. ირაკლი კობახიძე გასული დღეების, კვირების თუ თვეების მსგავსად დღესაც ვერ ამბობს, რომ რუსეთი მტერია. დღესაც ვერ ბედავს პუტინის აგრესიას მკაფიოს სახელი დაარქვას და საკუთარი ქვეყნის ეროვნული ინტერესი დაიცვას. უამრავი ჩაკითხვის მიუხედავად კობახიძე დღეს ჩვეულ პოზაში იყო. შეგიძლია დააფიქსოთ თქვენი პოზიცია რუსეთთან მიმართებით, არის თუ არა რუსეთი მტერი? და შეგიძლიათ ეხლაც გაგცეთ, რთულია ბატონო ირაკლი, ეხლაც რომ გაგცეთ ხალხს და მე ჩემი კითხვა არ შეიძლება ამ კითხვაზე. რუსეთი არის თუ არა მტერი? ბატონო ირაკლი, საქართველოს ეკიპზე ვიკითხეთ და საქართველოს ეკიპზე. შეგიძლიათ რომ გაშედა რა შეხება ეკიპს? ბატონო ირაკლი, არ მიპასუხებთ კითხვაზე რუსეთთან დაკავშირებით? Эксперты ოცნების პოლიტიკას მკაფიო სახელს არქმევენ ხალათს. სპეციალისტები თანხმდებიან, რომ საქართველოს ისტორიაში ოცნება ახლა ყველაზე დამაზიანებელ თავფურცელს წერს რუსეთთან კოლაბორაციის სახით. ქართული ოცნება, რომ რუსეთის ბოლო დროის ყველაზე წარმატებული პროექტია, აზრი არც ამაზე იყოფა. ივანიშვილის პოლიტიკა, ივანიშვილი თავისთავად აღმოჩნდა ერთგვარ რუსულ ტროას ცხენად, რომელმაც მოიპარა ძალაუფლება იმის დაპირებით, რომ საქართველოს ევროპისკენ სვლას გააგრძელებდა და საბოლოოდ ამის ნაცვლად ყველას გადამწყვეტ მომენტში, როდესაც ევროპა აღმოჩნდა მზად, რომ მივეღეთ, მან ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ეს არ მომხდარიყო. ღიად აცხადებენ, რომ მათ აღარ უნდათ ევროკავშირში, ღიად აკეთებენ ყველაფერს იმისთვის, რომ ქართული სახელმწიფო ბოლომდე დაანგრიონ, ჩამოანგრიონ, თქვათ, პოლიტიკურად, ეკონომიურად, თქვათ, დაცალონ ქვეყანა ფაქტიურად მოსახლეობისგან და თქვათ საქართველოს მოქალაქეებისგან. ო, მოგონი, ნუ ეს არის რა. ცხადია, ყველაფერი ცხადია, ვისთანაც გვაქვს და როგორ გვაქვს. კანონ პროექტები ყველას გაშავების მიზნით, უკრაინისთვის სურგის შექცევა, დასავლურ ღირებულებებზე უარის თქმა, დევნა და ანგარიშისწორება პოლიტიკური ნიშნით. ეს მცირე ჩამონათვალია იმ გადაწყვეტილებების, რომლებიც ოცნებამ ქვეყნის საზიანოდ და რუსეთის საამებლად მიიღო. შედეგი აშკარაა. პუტინი ივანიშვილის გუნდით კმაყოფილია, დასავლეთი უკმაყოფილო. აშკარაა ისიც, რომ ოცნების მიზანი ევროინტეგრაცია არასდროს ყოფილა.